საქართველოს საბავშვო ევროვიზიაზე 11 წლის ანდრია ფუტკარაძე წარადგენს კონკურსი 16 ნოემბერს ესპანეთის დედაქალაქში გაიმართება საბავშვო ევროვიზია 2024-ის მონაწილეები რომ დღეს დაასახელა. ანდრია მუსიკალური მეგაშოუ რანინას მეშვიდე სეზონის გამარჯვებულია ქართულმა კონკურსანტმა სიმღერა 2 წლის ასაკში დაიწყო და 6 წლიდან ვოკალურ ანსამბლ ზღვის შვილების წევრია. ანდრია ბათუმის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის მუსიკალურ ექსპლაში ფორტეპიანოს მიმართველად სწავლობს. დღეს პირველი არხის გენერალურმა დირექტორმა ანდრია ფუტკარაძე სპეციალური სიგელი გადასცა და საბავშვო ევროვიზიის კონკურსანტად აღიარეს. ჩვენმა მაყურებელმა, განსაკუთრებულად კი რანინას გულშემატკივარმა იცის, რომ მრავალი წელია რანინას გამარჯვებული მიემგზავრება ავტომატურად ევროვიზიის საბავშვო კონკურსზე. წლევანდელი წელი გამონაკლისი და განსხვავებული იყო ბევრი მიზეზის გამო, თუმცა გვიხარია, რომ ბოლოს და ბოლოს საბავშვო ევროვიზია, რომელიც წელს ესპანეთში გაიმართება, დაუბრუნდება ჩვენთვის რანინა ისევ თავის ტრადიციას და გამარჯვებული ანდრია ფუტკარაძე, რომელიც გახლავთ მართლა უნიკალური შემსრულებელი თავის მხრივ, გაიმგზავრება ფესტივალზე და დარწმუნებული ვარ ჩვენ ქვეყანას ასახელებს, გაახარებს და რაც მთავარია ამ ბავშვების რეაქცია, რომელიც დღეს ვნახეთ, რანინა არ არის ერთი დღის კონკურსი, რანინა არ არის მხოლოდ სიმღერის კონკურსი, ეს არის ერთგვარი კომუნა, რომელიც ბავშვებს ზდის, იმოდი ესე ვიტყოდი, მორალურად, მენტალურად, ვოკალურად.